მე ვარ ალექსანდრე დუმბაძე, 9 წლის. ვსწავლობ სახაროშო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა და ცურვა. უფრო მიყვარს ცეკვა და დავდივარ ცეკვის წრეზე. უკვე 3 წელი ვცეკვავ და კარგად ვისწავლი. 2 წელი ვცეკვავდი მეშვიდე რაიონში. ახლა ერთი წელია ვცეკვავ ჩემ სკოლაში. ჩემი საყვარელი ცეკვა არის საჭარეული. საყვარელი ილეთია ეს. ერთხელ მქონდა კონცერტი ალანიაში და კიდევ მივდივარ. მე მინდა კონცერტი მქონდეს პარიზში ეიფელის კოშკთან. ცოლს რომ მოვიყვან წავალ ესპანეთში. ცოლს რომ მოვიყვან ვიქნები 23 წლის. ბოლება ორი შვილი ელისაბედი და საბა. ჩემ ცოლს დავარქმევ ნინოს. ჩემ ქორწილში ჩავიცვამ ჩოხას და აუცილებლად ვიცეკვებ. მე მგონი უფრო მომიხდება შავი ფერი. მით უმეტეს შავი ჩემი საყვარელი ფერია. ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ კარგი მასწავლებლები ყავს. ჩემ კლასში ყველაზე მხიარული არის ალეკო ბარამიძე. ყველაზე ჭკვიანია მარიამ ცეცხლაძე. ყველაზე მშვიდი არის ლიზა ბაგრატიონი. ყველაზე ცელქია ლუკა დარჩიძე. მე ვარ ყველაზე ზარმაცი და საინტერესო. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებლებია ჟუჟუნა ქოქოლაძე და მანანა ზოიძე. ორივე ერთმანეთზე უკეთესი მასწავლებელია. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე არქიტექტორი. ბავშვობაში მინდოდა რომ გამოსულიყავი სუპერმენი. ახლა მინდა ვიყო 14 წლის. იმიტომ რომ ვიქნები ჩემი ძმის ხელა. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, კიდე ჩემი ძმა და ბებია, ბაბუა. კიდე მინდა მყავდეს ორი ძმა და სამი და. ჩემი ძმა არის 14 წლის და ჰქვია სანდრო. ის არის ჭკვიანი, ნერვებს მომშლელი და დამხმარე. ნერვებს მიშლის, როცა რამეს არ მინაწილებს. ჩემი აზრით, სანდრო რომ გაიზრდება, გამოვა ისტორიკოსი. მამიკო არის მშრომელი და მოქეიფი. დიდიკო არის ლამაზი, ზრუნველი და მამაცი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული პიცა. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად შეწვავს კარტოფილს. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნი არის პატარა პრინცი. საყვარელი მწერალია ნოდარ დუმბაძე. ასევე მიყვარს სერიალების ყურება. საყვარელი სერიალია Outer Banks. რადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავხდებოდი მილიონერი. ბევრი ფული რომ მექნება, ავაშენებდი ჩემ ოცნების სახლს. ეს სახლი იქნებოდა სამსართულიანი და დიდი აუზით. მე და ჩემი ცოლი ვიცხოვრებდით მეორე სართულზე. წინა მონაწილედ დამიტოვა კითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილი ადამიანი ნოთბასტერი. იუთუბერია და ხშირად უყურებ. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ბინა. ბედნიერება არის ველოსიპედის სეირნობა და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.